ის პროგრამა, ის გეგმა, ის ალტერნატივა, რომლის გამოც ამომრჩეველმა ჩვენს მიმართ სიმპათია და მხარდაჭერა უნდა გამოთქვას. ზოგადად მომწონს ან არ მომწონს, ეს არ არის საკმარისი პოლიტიკაში. პოლიტიკაში რომ მიიღო ამომრჩეველის მხარდაჭერა, ის უნდა დაარწმუნო, რომ შენ უკეთეს მომავალს უზრუნველყო მისთვის და მისი ოჯახისთვის, ვიდრე დღევანდელი ხელისუფლება ან რომელიმე სხვა პარტია. რომ შენი გეგმა უზრუნველყოფს მის სოციალურ კეთილდღეობას, მის დასაქმებას, მის უზრუნველ სიბერეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ ამ საკითხებზე უნდა ვესაუბროთ ჩვენ ახალმა მემარჯვენეებმა, ამომრჩეველს უფრო მეტად და ამით დავარწმუნოთ, დავიბრუნოთ დობა. ხოლო რა იქნება არჩევნების წინ მე ერთი ვთქვი, რომ ჩვენ აღარ ვაპირებთ არავისთან პოლიტიკურ ალიანსებში და ბლოკებში შესვლას, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში ეს არ ამართლებს. საქართველოში ბევრად უფრო ეფექტური აღმოჩნდა და თქვენ, ვინც ადევნებთ პოლიტიკას, თვალს ალბათ დამეთანხმებით, რომ არჩევნების წინ შექმნილი ბლოკები ბევრად უფრო ეფექტურია, რომელიც ზედმეტი პრეტენზიას არ აცხადებს რაღაც ხანგრძლივ ერთობაზე, არამედ შექმნილია იმისთვის, რომ არჩევნებზე რაღაც ძალები ერთად გამოვიდნენ და თავისი ამომრჩევლელი გააერთიანოს. ეს სხვათაშორის არ არის ჩვეულებრივი პრაქტიკა და განვითარებული და დემოკრატიული სახელმწიფოებისთვის, იქ უფრო არჩევნების შემდგომ მიმდინარეობს ბლოკების და კოალიციების ჩამოყალიბება იმისთვის, რომ უმრავლესობა ჩამოყალიბდეს. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოში თუ მრავალპარტიული, რეალურად მრავალპარტიული, ანუ 2-3-4 პარტიული სისტემა ჩამოყალიბდა და ის კონკურენცია და ის ბალანსი შეიქმნა, რაზეც მე საუბრობდი ამერიკის არჩევნებთან დაკავშირებით, მაშინ ძნელი იქნება მომავალში ერთი პარტიისთვის უმრავლესობის მოპოვება, იმ უმრავლესობის, რომელმაც უნდა შექმნას და დააკომპლექტოს მთავრობა. აი მაშინ ჩვენ შეიძლება მოწმენდი გავხდეთ ნორმალური ცივილიზებული პროცესისა, როდესაც პარტიები, პარლამენტში გასული პარტიები დაიწყებენ მონოპარაკებებს სამთავრობო კოალიციის ჩამოსაყალიბებლად, უმრავლესობის შესაქმნელად. მერე გახდება, დადგება მომენტი, როცა ასეთ კოალიცია დაიშლება და დაიწყება კრიზისი, როდესაც საჭირო გახდება ვადამდელი არჩევნები და ასე შემდეგ. ეს ჯერჯერობით მხოლოდ ოცნების სფეროს მიეკუთვნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი ერთად მოვესწრებით ამ მომენტს და თუ ახალი მემარჯვენეები უმრავლესობით ვერ მოვლენ, ყოველ შემთხვევაში კოალიციურ მთავრობაში დიდი ალბათობით ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას. შეიძლება იქნება პასუხოთ, აი ვინ შეიძლება გესახებოდეთ ქართულ ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრში თქვენს მომავალ დაუშვათ ერთ ალიანსში, ვისთანაც შეიძლება მოიაზრებოდეს ახალი მემარჯვენეები? ანუ თქვენი პოლიტიკური კურსის გამზიარებლები ვინ არიან პოლიტიკურ სპექტრში? რაც არ უნდა უცნაური იყოს, უნდა ვთქვა, რომ ალიანსში, ყოფილ ალიანსში შემავალი პარტიები დღესაც შემთთვის რჩებიან, როგორც ყველაზე ახლომდგომი თავისი მსოფლმხედველობით და გაცხადებული კურსით პარტიები, იმიტომ რომ ყველა ეს პარტია არის დასავლეთზე ორიენტირებული, ლიბერალურ დემოკრატიაზე ორიენტირებული. ჩვენ ცოტა მეტად გვაქვს წინ წამოწეული ტრადიციული ღირებულებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ასევე ვსაუბრობთ სოციალური სამართლიანობის კომპონენტზე, რომლის გარეშე ძალიან ძნელი იქნება მხოლოდ ლიბერალურ დემოკრატიაზე საუბარი. ზოგადად ჩვენ ღია ვართ თანამშრომლობისთვის საერთო ოპოზიციურ სპექტრთან, მაგრამ რაც შეეხება ერთიანი რაღაც ალიანსის და ეს, ჩვენ დღეს ღიად ვაცხადებთ, რომ ამ ნაბიჯის გადასადგმელად არავისთან არ ვართ მზად. კითხვა მოვიდა ბატონო დავით ინტერნეტში, ნამდვილად აღმაშფოთებელია ტრანსპორტის საკითხი და რაში ხედავთ გამოსავალს ქცევა? ჩვენ სერიოზულად მუშაობთ ექსპერტებთან ერთად იმისთვის, რომ გავაანალიზოთ შექმნილი მდგომარეობა და უახლოეს დღეებში ალბათ ბატონი დავით საგანელიძე საკრებულოში ჩაატარებს პრესკონფერენციას, სადაც ჩვენს წინადადებებს გააცნობს საზოგადოებასაც და ეს წინადადებები იქნება მიმართული ქალაქის მერიისადმი და პირადად ბატონ გიგი უგულავასადმი, თუ როგორ უნდა ვიპოვოთ გამოსავალი ამ მდგომარეობიდან, რაც შეიქმნა იგივე სატრანსპორტო სისტემაში. სხვათაშორის დღეს ექნება ბატონ დავით საგანელიძეს პრესკონფერენცია ამ კომუნალური გადასახადების გაერთიანებასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ ამის ასე გატარებაც არ შეიძლება. ეს არის ძალიან დიდი ხარვეზი სამართლებრივი და ძალიან დიდი უსამართლობა ჩვენი მოქალაქეების მიმართ. სხვათაშორის მე ბატონ გიგის მინდა შევახსენო ისიც, რომ ბევრი დაპირება იყო სოციალური პრობლემების მოგვარებასთან დაკავშირებით, იგივე ჯანდაცვის საკითხების მოგვარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ვერაფერს ვერ ვხედავთ. შემოდის და უნდა შემოვიდეს ახალი ბიუჯეტი ქალაქის და ჩვენ გვექნება შესაბამის წინადადებები, თუ როგორ უნდა მოგვარდეს ქალაქში სოციალური პრობლემები, ჯანდაცვის პრობლემები პირიქით. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ერთი იყო წინასაარჩევნოდ ბატონი უგულავა და ნაციონალური მოძრაობა და რეალურად
რაც უცხო არის არჩევნების შემდეგ. Ის ათლარიანი დანამატი პენსიაზე, ბევრი იყო ამაზე საუბარი გახსოთ არჩევნების წინ, რომ აი რატოა მარტო თბილისში და რატო არ არის რეგიონებში და იყო მუდმივად საუბარი, რომ აი ჩვენ რეგიონებშიც ამას გადავიდანთ. ხდება რა, ის უქმდება ის ათლარიანი დანამატი პენსიებზე და აღმოჩნდა, რომ ეს იყო წინასაარჩევნო ფანდი, როდესაც გარკვეულწილად პენსიონერთა საკმაოდ დიდი არმია ძალიან აქტიური არჩევნების დროს ამით რაღაცნაირად მოიმხრეს, არჩევნები ჩავლილია და ეხლა თავისუფლება მიცეს, რომ ეს დანამატი გააუქმონ. Მე ფიქრობ, რომ ეს არა სამართლიანი დამოკიდებულებაა, არა კორექტული დამოკიდებულებაა, სულ მინიმუმ საკუთარი ამომრჩევლისადმი და ეს ისევ და ისევ განპირობებულია იმით, რომ ამ ადამიანებს არა აქვთ იმის განცდა, რომ არჩევნები ჩატარდება სამართლიანად და ამომრჩეველი გარკვეულწილად რეაქციას მოახდენს აი ამ უსამართლო გადაწყვეტილებებზე და წინასაარჩევნო დაპირებების არშესრულებაზე. ბატონ დავით, ისევ ამ რვა პარტიასთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, თქვენ ეს რვა პარტია მუშაობს ძირითადად საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებაზე. ფორუმი არის თქვენთან ერთად ამ რვა პარტიაში, თუმცა მას აქვს მეორე სხვა გზაც, რომლისკენაც საკმაოდ აქტიურად მუშაობენ და ამბობენ, რომ ისინი გამოვლენ ქუჩაში. თუ არის გარკვეული შიგნით თქვენთან ამის შესახებ, თუ იცით მათი პოზიცია, ისინი დარჩებიან თქვენთან ერთად, გამოვლენ ამ რვა პარტიიდან, გავლენ ქუჩაში, თუ რას იზამენ? იცით, ძალიან ხშირად ბოლო პერიოდში არის საუბრები იმაზე, რომ აი რას იზამს ფორუმი, როგორია. მე მესმის, რომ არის ცალკეული განცხადებები მათ ინტერვიუებში, მაგრამ მე ვეღნები იმ ოფიციალურ განცხადებებს, რომელიც გაკეთდა რვა პარტიის სახელით, სადაც როგორც ახალი მემარჯვენეები და სხვა პარტიები, ასე ამ განცხადების ავტორები არიან ფორუმელები, სადაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული საარჩევნო გარემოს შეცვლაზე, ჩვენ ვართ ორიენტირებული ამ საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკებებზე და დიალოგზე ხელისუფლებასთან, რადგან კარგად გვესმის. არა იმიტომ, რომ ჩვენ რაღაცა განსაკუთრებული სიმპათია გვაქვს ხელისუფლების მიმართ, პირიქით, ხო? არამედ იმიტომ, რომ გვესმის, რომ დღეს ეს ბერკეტი არის მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების ხელში. უმრავლესობა საპარლამენტო არის მათ მიერ კონტროლირებადი. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას სჭირდება სულ მინიმუმ საარჩევნო კოდექსის შეცვლა, ასე რომ მათი თანხმობის, მათთან მოლაპარაკების და მათთან შეთანხმების გარეშე კოდექსი და საარჩევნო გარემო ვერ გაუმჯობესდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ღია ვართ ამ საუბრისთვის, რაც შეეხება ყველა პარტიას აქვს თავისი დღის წესრიგი და თავისი გემოვნება, ზოგი რა ფორმით საუბრობს, ზოგი რა ფორმით მოქმედებს, ეს არის თითეული პარტიის გადასაწყვეტი და ჩვენ თავისუფალნი ვართ ერთმანეთის მიმართ, არ აქვს ვალდებულებები ამ საკითხებთან დაკავშირებით. 7 ნოემბერთან დაკავშირებით, ბატონ დავით, ზოგიერთი ოპოზიციური პარტია ემზადება საპროტესტო აქციებისთვის. თქვენი გეგმები როგორი არის ამ დღესთან დაკავშირებით? ჩვენ ძალიან კარგი გეგმა გვაქვს 7 ნოემბერთან დაკავშირებით. 7 ნოემბერს ამერიკის რესპუბლიკური ინსტიტუტის დაფინანსებით ჩვენ 6-7-8 ნოემბერს გვაქვს გასვლითი პარტიული კონფერენცია თელავში, ასე რომ 7 ნოემბერს ვიქნებით თელავში ჩვენს რეგიონალურ წარმომადგენლობასთან ერთად, ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოს იქნება აქ წარმოდგენილი და ვიმუშავებთ იმაზე, თუ როგორ გავაუმჯობესოთ პარტიის სახე და პარტიის მხარდაჭერა ამორჩევლის მხრიდან. ეს არის ჩვენი გეგმები 7 ნოემბერთან დაკავშირებით. ბატონ დავით, სახალხო კრების წარმომადგენლებს არაერთხელ უთქვამთ, რომ ვინც შემოუერთდება ამ კრებას, ანუ ამით გამოჩდება, ვინ არის რეალური ოპოზიცია და ვინ თანამშრომლობს კულუარულად ხელისუფლებასთან. თქვენი პოზიცია როგორი არის ამასთან დაკავშირებით? ის, რომ პოლიტიკური პარტია არ უერთდება ამ კრებას, ნიშნავს თუ არა, რომ ის ხელისუფლებასთან გარიგებულია? მე არ მგონია, რომ ეს სახალხო კრების ორგანიზატორების ოფიციალური პოზიცია იყოს. მე მგონი ერთ-ერთ ინტერვიუებში განაცხადა, ამიტომ მოდით ნუ განვაზოგადებთ. ზოგადად მიუღებელია, მე მგონი, რაღაცა ერთმანეთისთვის იარლიყების დაკიდება, რაღაცა ტესტების დაწესება. ეს გავს იმ ხელისუფლების მოქმედებას, რომელსაც ჩვენ ყველანი ვაკრიტიკებთ, რომელიც ამბობს, რომ ვინც მათ არ უჭერს მხარს, ყველა რუსეთის აგენტია და ასე შემდეგ. მე მგონი, თავისთავად ეს მიდგომა, ბოლშევიკური მიდგომა, ვინ ჩვენთან არ არის ჩვენი იმპერია, მიუღებელი უნდა იყოს ლიბერალური და დემოკრატიული საზოგადოებისთვის. ჩვენ ვიბრძვით იმ ქვეყნის და იმ სახელმწიფოს ჩამოსაყალიბებლად, სადაც შეხედულებების, აზრების, პოზიციების მრავალფეროვნება იქნება და თითოეულ ჩვენთაგანს შეიძლება
თავისუფლად აირჩიოს თავისი პოზიცია, თავის დამოკიდებულება ამა თუ იმ მოვლენის, ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის თუ მოძრაობის მიმართ. ამიტომ მე პატივს ვცემ იგ გაერთიანებულ ადამიანებს, უსურებ წარმატებას, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა, ჩვენი ანალიზი და ჩვენი არჩევანი. Да, оппозиციურ სპექტრზე პრესპექტში გამოჩნდა კიდევ ერთი ახალი ძალა ოქროაშვილის პარტიის სახით. დავით გამყრელიძე რჩება თუ არა ის პრინციპული ოქროაშვილის საკითხთან დაკავშირებით და ხომ არ შეიძლება სამომავლოდ მაინც ვიხილოთ ისინი თუნდაც მიტინგებზე ერთად. მე ამ საკითხზე უკვე გავაკეთე რამოდენიმე ჯერ კომენტარი და მე მირჩევნია ხოლმე რაღაც ადამიანების მოქალაქეების პრობლემებზე ვისაუბროთ, რომ მეტად რა აწუხებს, თქვათ, იგივე ის ხდება ტრანსპორტი, დაპატიმრებები, პენსიები, ჯანდაცვა თუ მუდმივად ვაკეთო კომენტარები ესე თემებზე, თუმცა არ არის პრობლემა. კიდე ერთხელ ამბობ, მე მივესალმები ინდივიდების პარტიულ სტრუქტურაში გაერთიანებას, პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც პარტიის გარეშე მოღვაწეობდნენ, იგივე ლევან გაჩეჩილაძე, კოკა გუნცაძე, ეროსი კიწმარიშვილი, სოზარ სუბარი და ასე შემდეგ. რაც შეეხება თანამშრომლობას, ჩვენ კოორდინაცია და კომუნიკაცია გვაქვს ყველა ოპოზიციურ ძალასთან, მაგრამ ჩვენი შეხედულება ახალი მემარჯვენეების ირაკლი ოქრუაშვილზე და მის წარსულზე არ შეცვლილა და ნაკლებად ხედავ იმის ალბათობას, თუნდაც იმ გაცხადებული პოლიტიკიდან და პროგრამიდან გამომდინარე, რაც ჯერჯერობით მოვისმინე, რომ ჩვენ რაიმე ტიპის ბლოკში ერთად ვიყოთ. მე მგონი, ჩვენ სულ სხვადასხვა ფლანგზე ვართ. ბატონ დავით, ცნობილია, რომ საქართველოს სამართალდამცველებმა დააკავეს ჯაშუშობაში ეჭვმიტანილი რამდენიმე პირი. ჩვენ არც თუ დიდი ხნის წინ გვახსოვს, როდესაც ოპოზიციის ლიდერებს ხელისუფლება ადანაშაულებდა და გავრცელდა რაღაც სატელეფონო ჩანაწერებიც აგენტურასთან თანამშრომლობაში. რამდენად გამორიცხავთ თუ არა, რომ ამ ჯაშუშების სკანდალთან დაკავშირებითაც გამოიკვეთოს იგივე ბრალდებები ოპოზიციის მიმართ? ვერ გეტყვით, ახლა მე ნამდვილად ვერ დავიწყებ მარჩიელობას, ვინ არიან, რა არიან. ზოგადად პერიოდულად ამ რაღაცა ჯაშუშების გამოვლენა და ამაზე სკანდალის თუ პიარის აწყობა მგონია, რომ არის ხელისუფლების ის ტაქტიკა, რომელიც არ არის, ასე ვთქვათ, მიგნება და ნოუ-ჰაუ ამ ხელისუფლებისა. ყველა ამ ტიპის ავტორიტარული, ტოტალიტარული რეჟიმები ცდილობენ საზოგადოების ყურადღება, სოციალური პრობლემები, უკმაყოფილება გაანეიტრალონ იმით, რომ მუდმივად რაღაცა გარე მტრის და გარე საფრთხის შიში და მოლოდინი გააჩინონ საზოგადოებაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ რა თქმა უნდა რუსეთს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან უამრავი ჯაშუში ეყოლება და არა მარტო საქართველოში, არამედ ყველა ქვეყანაში, მათ შორის ნახეთ ცოტა ხნის წინ რუს ამერიკაში, ბრიტანეთში არაერთი ესეთი ფაქტი იყო. ამაში გასაკვირი და ახალი არაფერი არ არის, თუ ეს არის რეალურ ფაქტებზე დაყნობით გაკეთებული და ვფიქრობ, რომ ნაკლები პიარია ამაზე საჭირო. ზედმეტი ხმაურის და სკანდალის გარეშე ჯობია, რომ გამოავლინონ, თუ მას აქვს დიპლომატიური სტატუსი, დაატოვებინონ ქვეყანა, ხოლო თუ არა აქვს, მაშინ უნდა აგებინონ პასუხი. იმტკიცებულებების და ფაქტების ძალიან სერიოზულად შეგროვებით, რომელიც აუცილებელია, რომ უდანაშაულობის პრეზუმცია არ დაირღვეს. სამწუხაროდ ამ ქვეყანაში, ამ ხელისუფლების პირობებში არავინ არ ზრუნავს მტკიცებულებების წარმოდგენაზე და ადამიანებს ჟიან, აპატიმრებენ, წინასწარ პატიმრობას უფარდებენ ყოველგვარი მტკიცებულებების და ფაქტების გარეშე. და კითხვა აქ მსმენელს, რა ფორმატში აპირებთ ხელისუფლებასთან თანამშრომლობას კონკრეტულად, იქნებ გავგვიმართ? ჩვენ ვაპირებთ კონკრეტულად არა თანამშრომლობას, არამედ დიალოგს და მოლაპარაკებას საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ამერიკის შეერთებული შტატები და მისი განვითარების სააგენტო გამოყოფს უფრო სწორედ, უკვე გამოყოფილია თანხები აი ამ მოლაპარაკებებისთვის და სწორედ ერთ-ერთი ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია IFES-ი იქნება ამ მოლაპარაკებების ორგანიზატორი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ეს მოლაპარაკებები ჩატარდეს ნორმალურ პირობებში, თუმცა ისინი მოლაპარაკების პროცესში არ ჩაერთვებიან, იმიტომ რომ მოლაპარაკება იქნება ორ მხარეს, ორ ქართულ მხარეს, ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. გასაგებია თქვენი პოზიცია თვითონ გზებთან დაკავშირებით, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ფორმ გასთან დაკავშირებით, ანუ აი სა თქვენ ირჩევთ ესეთ მშვიდობიან გზას, ესე რა ვთქვათ, თუ ოპოზიციის ნაწილი გავაქვს